მოგესალმებით, თავისუფალი არხის ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემა დიალოგს, მე მისი წამყვანი მარიკა გუბლაშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის ძალების გენერალური შტაბის კარტოგრაფია გეოდეზიის დეპარტამენტის კარტოგრაფიული უზრუნველყოფის სამმართველოს უფროსი ბატონი თედო გორგოძე. ბატონ თედო, მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ, რომ გვესტუმრეთ და მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ ბატონი თედო ამავდროულად არის 2013 წლიდან საქართველოს საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის სახელმწიფო კომისიის წევრი. 2013 წლიდან, ხო მართალია? დიახ, მართალია. ბატონ თედო, მე პირველ რიგში მინდა, ბუნებრივია, მაყურებელიც მიხვდებოდა, რომ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ დავით გარეჯის თემასთან დაკავშირებით, მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. და პირველ რიგში ამ რამდენიმე დღის წინ მამა ანდრია ჯაღმაიძემ ტევპირულის ეთერში ახსენა პროტოკოლი, რომელიც შედგენილია 2019 წლის 23 აგვისტოს და ამ პროტოკოლის თანახმად ირკვევა, რომ ქართულ მხარეს დავით გარეჯის მონაკვეთზე განხილვა და შეთავაზება არ ქონია. პროტოკოლი შედგენილია რუსულ ენაზე. პირველ რიგში მინდა გკითხოთ ამ პროტოკოლის შედგენის ამბავი, ანუ რა მოხდა, თქვენ უკვე კომისიის წევრი ხართ და დეტალურად იცით, რომ აუხსნათ მაყურებელს, რა მოხდა ამ დროს. უღრმესი მადლობა პირველ რიგში ამ საკითხს რომ აშუქებთ და რა თქმა უნდა მოწვევისათვის, რაც შეეხება საკითხს. ესე იგი, ეს არის როდნავ შორიდან დავიწყებ, 2019 წლის 23-24 მაისს გაიმართა შეხვედრა ქალაქ ბაქოში, სადაც შეხვდა ქართული და აზერბაიჯანული კომისიები. მათ შორის მეც ვიყავი, ასე ვთქვათ, 19 წლის მაისში. დიახ, 2019 წლის მაისში. მანამდე ეს, ესე იგი, ამ 6 წლის განმავლობაში, რაც მე კომისიის წევრი ვიყავი, ასე ვთქვათ, არანაირი შეხვედრა არ ყოფილა, ანუ არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა აზერბაიჯანულ მხარესთან და ეს იყო პირველი და აი სწორედ დაპატიეთ დაგვაგინებთ, რატომ არ ყოფილა ეს შეხვედრა 6 წლის მანძილზე? საკითხი ძალიან აქტუალურია, უკვე ძალიან დიდი ხანია. დიახ, მაგრამ აი რატომღაც მე როგორც ვიცი, ბოლო შეხვედრა იყო 2011 წელს, მგონი, არ მინდა შემეშალოს თარიღი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რამდენიმე წელი იყო, ასე ვთქვათ, სრული სიჩუმე, ანუ ეს ახლა რას უკავშირდებოდა, მთლად ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ეს პერიოდი რაღაც შიდა განხილვები მიდიოდა. ანუ შეხვედრას ვინ გეგმავს? კომისია გეგმავს თუ დიპლომატიური სამსახური? კომისიას ზოგადად, როგორც ქართული, ასევე აზერბაიჯანული მხრიდან კურირებს საგარეო საქმეთა სამინისტრო. და ასე თქო, დიპლომატიური არხებით ხდება ეს შეთანხმება, ვთქვათ, ამ მთლიანად კომისიების შეხვედრა საჭირო, ექსპერტთა ჯგუფების, ან თქვათ, აი წინასწარ თანხდება რა საკითხები უნდა განიხილონ და ასე შემდეგ. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, 2019 წლის 24 მაისს შედგა ეს შეხვედრა და ესე იგი, აი სწორედ მაშინ გამოითქვა აზრი, შევთანხმდით. ზოგადად, ასე თქვათ, საბოლოო, აი რაღაც საკითხებზე შეთანხმებას ვერ მივაღწიეთ, მაგრამ ამ თემაზე შევთანხმდით, რომ ერთობლივი საველე სამუშაოები ჩაეტარებინათ საზღვრის საპრობლემო უბნებზე ექსპერტთა ჯგუფებს ორივე მხრიდან. ესე იგი, ჩვენ დავიწყეთ წითელი ხიდიდან, ანუ აგვისტოს საველე სამუშაოების დროს დავიწყეთ წითელი ხიდიდან. და ესე იგი, წითელი ხიდის უბანზე შეუთანხმებლობა არ ყოფილა, ანუ ახლა უცებ რომ აგიხსნათ, რა სითვალისწინებდა ეს საველე სამუშაოები. წინას არის შეთანხმება ქართულ და აზერბაიჯანულ მხარეებს შორის იყო ასეთი, რომ ორივე მხარე აზომავდა იმ ტერიტორიას, რაც მას მიაჩნდა სწორად, აი ამ შეუთანხმებელ უბნებზეა საუბარი, და მეორე მხარე მას არ შეუქმნა არანაირ პრობლემას. და ეს, ასე ვთქვათ, უმაღლეს დონეზე იყო შეთანხმებული და იქ მესაზღვრეების თანხლებით არანაირი პრობლემა, ასე ვთქვათ, საზღვრის კვეთის ლაპარაკია შეუთანხმებელ უბნებზე. დიახ, რა თქმა უნდა, შეუთანხმებელ უბნებზე მხოლოდ. როდესაც ჩვენ დავით გარეჯთან შევიკრიბეთ, კონკრეტულად კოშკთან, ჩიჩხიტურის კოშკთან, იმიტომ რომ ესე მოგეხსენებათ, დასავლეთის მხრიდან მიუყვებოდით ამ საზღვარს, იგი იქ, ასე ვთქვათ, ვერ მოხდა შეთანხმება. იმიტომ რომ აზერბაიჯანელთა მხარის წარმომადგენელმა, კონკრეტულად მათი ექსპერტთა ჯგუფის ხელმძღვანელმა,
უარი გვითხრა თხემს ქვემოთ ჩასვლაზე. Და ესე მისი მოსაზრება იყო, რომ თხემზე გავიაროთ, ასე ვთქვათ, გავზომოთ თხემი და შემდეგ გადავიდეთ შემდეგ უბანზე. Razet, ჩვენმა კომისიამ კატეგორიული უარი უთხრა, უბრალოდ ექსპერტთა ჯგუფმა, აი კონკრეტულად ეს იქ ახლა ვინც მონაწილეობდა რა ჩემს გარდა რამდენიმე ადამიანი იყო ეს, აი კონკრეტულად ყველაზე მეტად ბატონი გნოდარ ხორბალაძე ეკამათებოდა ბატონ აზატ ნაგიევს. ანუ კამათამდე მივიდა საქმე. კი, კი, კამათამდე იქ იყო სერიოზული კამათი, ოღონდ რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ასე თქვა წესიერების ფარგლებში, იმიტომ რომ სხვაგვარად წარმოუდგენელია, მაგრამ აი თქვენ წარმოიდგინეთ, აი ხმამაღალი საუბარი ყვირილამდე მისული კამათი. მაგრამ რა კი მათ ასე თქვა აზრი არ შეიცვალეს და ჩვენ არ მოგცეს თხემის ქვემოთ ჩასვლის საშუალება, ჩვენც თხემზე აღარ გავატარეთ. ანუ ამ უბანზე სამუშაოები დაიხურა, გაუქმდა ასე თქვა ეს უბანი, ასე თქვა ჩაითვალა ასე ვთქვათ, იმ მომენტში შეუთანხმებლად, ანუ სამუშაოები ვერ ჩატარდა. სამუშაოები ვერ ჩატარდა და მიზეზად აზერბაიჯანული მხარე რო თქვა. მიზეზად აი როგორც პროტოკოლში წერია, არის ეს, რომ ამაზე ეს უბანი არის შეთანხმებული? არა, შეთანხმებული კი არა. ესე იგი, შეუთანხმებელია, მაგრამ ამ უბანზე ასეთი მოთხოვნა ქართულ მხარეს არასოდეს ქონია. ხო, არ არსებობდაო? არ არსებობდა, ესე იგი, დელიმიტაციის პროცესის დაწყებიდან დღემდე აი ასეთი მსგავსი პრეტენზია ქართულ მხარეს არ ქონია. და ამიტომ მათ უარი განაცხადეს. ამიტომ არ გაძლევთ საშუალებას, რომ ჩაატაროთ აზომითი სამუშაოები. ბატონო თედო, მაშინ გადავიდეთ ახლა რუკების საკითხზე, ეს ძალიან სპეციფიკური საკითხია, მაგრამ აღურებელი უკვე კარგად გაერკვია, იმიტომ რომ ძალიან რამდენი 4 თვეა ყველა ეთერიდან ჟღერს ამ რუკების მასშტაბი და ამ რუკების თქვათ სიზუსტე და ასე შემდეგ. მე მინდა რომ აი ბატონმა გიორგი მშვენიერაძემ, ივერი მელაშვილის ადვოკატმა, რამდენიმე ინტერვიუც მისცა, მათ შორის რადიო თავისუფლებას დილის საუბრებში, ასევე გამოაქვეყნა თავის Facebook გვერდზე პოსტი, სადაც პრივატ ასახელებს ამ და მსჯელობს ამ რუკების თემასთან დაკავშირებით. პირველი შეკითხვა, რაც მინდა გკითხოთ, 1996 წელს ამბობს გიორგი მშვენიერაძე, არავინ არ იცოდა ამ რუკების არსებობა. ლაპარაკია 1-200,000 რუკებზე. სანამ 2000 წლიდან, როდესაც ნატალია ილიჩოვა შეუერთდა კომისიას, ნატალია ილიჩოვა მარ, ასე ვთქვათ, მოიტანა ეს რუკაო. მაყურებელს ნანახი აქვს მამა კირიონის ინტერვიუ, რომელიც მან ალტი ინფოს მისცა. და იქ მამა კირიონი ამბობს, რომ მე შემოვიარე 5 ადგილი, სადაც ეს რუკები უნდა ყოფილიყო და აქედან 3 ადგილას არისო და 2 ადგილას იყო რაღაცა ფრაგმენტები და დაზიანებული. როგორ შეიძლება ესეთი მნიშვნელობის რუკა, ვთქვათ, 96 წელს არავის არ ცნობდა, რომ სადღაც დევს? ეს არის იმ ადამიანების შეცდომა, ან უფრო მეტი შეიძლება დანაშაულიც, ვინც ეს თავის დროზე არ გაარკვია, იმიტომ რომ ეს 200,000-იანი მასშტაბის შინსახკომის რუკები, ან შინაგანსახკთა სახალხო კომისარიატის გამოცემის რუკები, აი ზუსტად იმ პერიოდის რუკები იყო, რაზე შეთანხმე, ესე რა პერიოდზეც შეთანხმდნენ 96 წელს, ანუ 38 წლის მდგომარეობაზე. ამიტომ ამით არ დაინტერესება ეს ძალიან დიდი შეცდომა კომისიის მხრიდან. ვინც ეს შეცდომა დაუშვა, მას პასუხი აქვს მსათხოვი ჩემი აზრით. და რაც შეეხება მამა კირიონის კომენტარს, ჩვენ ერთად დავდიოდით ყველგან რა ფაქტობრივად 8 თვის განმავლობაში და ეს საზოგადოებისთვის ცნობილია უკვე, ეს თავდაც მინისტრის, მაშინდელი მინისტრის ბატონ ირაკლი ალასანიას დავალებით იყო, შემდეგ ბატონ პრემიერის დავალებით, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის და ესე იგი ეს 200,000-იანი რუკები, ანუ რომ დავაკონკრეტო, ეს ზუსტად ამას ამბობს მამა კირიონი, იმიტომ რომ ჩვენ აქ ყველგან ერთად ვიყავით. ჩვენ 200,000-იანი რუკის ერთი ფურცელი ვერ ვიპოვეთ. კონკრეტულად ეს ერთი ფურცელი არის 22 ფურცელი, სადაც ხვდება დავით გარეჯის მონაკვეთი. ჩვენ ასე ვთქვათ, საფუძვლიანი ეჭვი გაგვიჩინა. კი არა, უბრალოდ დაგვიდასტურა, რომ რაც ქონდა ხელთ იმ მასალებით, ანუ ესე რა საზღვრის მონაკვეთებსაც ვხედავდით იმ ფურცლებზე, იქ ყველაფერი ისე არისო, როგორც უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა გაძლიერდა ეჭვი, რომ აი რაღაც ამ 22 ფურცელზე
რომელზეც ეს დავით გარეჯის მონაკვეთია, რა ხდება? ბატონო თედო, ამავდროულად ივერი მელაშვილის ადვოკატი ამტკიცებს, რომ ეს 1-200,000-იანი რუკა, მერე შემდეგ, როდესაც ქალბატონმა ნატალიამ მიიტანა კომისიაში და დაიწუნეს, რომ ეს არ ვარგა და ყველაზე ზუსტი რუკა არის 1942-45 წლის გამოცემული მორიგე რუკები, ეგრეთ წოდებული მორიგე რუკები. აი აქ რა ხდება. რატომ არ ვარგა ის? ერთ-ერთი არგუმენტი არის ის, რომ იმ 200,000-იანი რუკით საქართველოს ძალიან დიდ ტერიტორიას კარგავს. აი თქვენ როგორც პროფესიონალმა რა ხდება, რატომ არ ვარგა ან ვარგა და რატომ არის ან არ არის ეს 42-43 უკაცრავად ეს რუკები? კი ბატონო, მოგახსენებთ და კიდევ ერთხელ მადლობა ასეთი პროფესიონალური კითხვებისათვის. ეს ბევრს არ დაუსვამ სამწუხაროდ. ესე იგი, აქ მოცემულია ორი რუკა. ესე იგი, ერთი არის 1927 წლის 200,000-იანი რუკა, ის ცნობილი რუკა, ასე ვთქვათ, რომელიც სამუშაო მასალა იყო და რომლის დამოწმებული ასლიც ბატონმა დავით ხიდაშელმა ჩამოიტანა და მასთან შედარებულია 98 წელს გამოცემული იგივე მასშტაბის ტოპოგრაფიული რუკა. ახლა მე მინდა საზღვრის მონაკვეთი გაჩვენოთ, აი კონკრეტულად დავით გარეჯის თხემთან მიმართებაში. ამისათვის ზემოთ მდებარე რუკას, ანუ 98 წლის გამოცემულ რუკას, ასე ვთქვათ, გავაღიავებ, რომ დავინახოთ ისინი ერთმანეთთან მიმართებაში როგორ არის. აი ჩვენ ხედავთ, რომ აი მწვერვალი უდაბნო, აი ერთმანეთთან არის, ასე ვთქვათ, ორივე რუკაზე. მაგრამ აი საზღვრის განსხვავება რომ დავინახოთ. აი ხედავთ საზღვარს შორის როგორი სხვაობაა. აი ხედავთ, ეს წვეტილი არის 98 წლის რუკის და ქვემოთ გადის, ასე ვთქვათ, 27 წლის რუკის საზღვარი. რა შეიძლება აი ამ 200,000-იანი მასშტაბის რუკას? აი ესე იგი, რაც არ უნდა ეს რუკა იყოს, ასე ვთქვათ, უვარგისი დაუშვათ. ამ რუკის უვარგისობის განსაზღვრას უკაცრავად არ მინდა შეურაცხყოფა გამომივიდეს, მაგრამ არ ეყოფოდა არანაირად არც ბატონ ივერის და არც ქალბატონ ნატალიას კომპეტენცია. მერე აი კიდევ აი თქვათ რა ნიუანსი, თუ ასე იყო ნამდვილად დაინახეს. რატომ არ ეყოფოდა? იმიტომ არ ეყოფოდა, რომ რუკა რომ უვარგისად მივიჩნიოთ, მას პირველ რიგში მათემატიკური საფუძველი უნდა ჰქონდეს არეული. ამას სჭირდება სერიოზული გეოდეზიური გამოთვლების ჩატარება, რომელსაც აი თუ გნევავთ პირდაპირ ეთერში მობძანდნენ და ადვოკატებიც ასე ვთქვათ დაეხმარონ და ვერ ჩაატარებენ. გამორიცხულია. დღევანდელი საზომებით რო შევაფასოთ ამ რუკას, არაფერი ხარვეზე არ აქვს. ეს თავის პერიოდის, აი მე ეს არაერთხელ ვთქვი, სადაც მომიწია, თავის პერიოდის ყველაზე ზუსტი და დეტალური რუკა იყო. და მას ეხებოდა სახელმწიფო მშენიერადე ამბობს, რომ ამ რუკაზე, გარდა იმისა, რომ ეს არის ჩვენთვის წამგებიანი პოზიცია და ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ გარდა ამისა, ასახელებს მაგალითად ჰიდროქსელის, მაგალითი მოყავს მე 17 არქისათაო ნაგებობა, საერთოდ არ არის დატანილიო. ამ რუკის მიხედვით წითელი ხიდი მთლიანად აზერბაიჯანის მხარეს ხვდებაო. ეს კიდევ ერთი არგუმენტია და კიდევ ერთი არგუმენტია, რომ არ ეთხოვა რეალურ მდინარეებს, რკინიგზის და მდინარეების კვეთას და ტრიანგულურ ტრიანგულაციის ცენტრებს. არა, გამორიცხულია. ესე იგი, მე აქ ვიცი რას გულისხმობს ბატონი ადვოკატი, მე მას მინდა მივმართო. მეგობრულად, თუ ექნება სურვილი ნებისმიერ პირდაპირ ეთერში პროფესიულ თემაზე საკამათოდ ვიწვე, ოღონდ დათა თუთაშხიაში რომ არის უკაცრავად. სამწუხაროდ დღეს ვერ მოხერხდა ეს. ხო, სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, თორემ ნამდვილად სურვილი მქონდა. მე კარტოგრაფიულად მის წინაშე მაქვს საკმაო უპირატესობა. ისევე როგორც შეიძლება იურიდიულად მას აქვს უპირატესობა და მასთან იურიდიულ საკითხებში კამათში არ შევალ, მაგრამ კარტოგრაფიულად ვერ დავეთანხმები და რატომ? კონკრეტულად გეტყვით. დავიწყოთ წითელი ხიდიდან. როცა ამბობს, რომ ამ რუკაზე წითელი ხიდი არის აზერბაიჯანის მხარეს, ეს არის ტყუილი. აი სიცრუე და რატომ? ესე იგი, ჩანს საზღვარი მკვეთრად, რომ სადაც ხიდი მდებარეობს, იქ საზღვარი გაწყვეტილია. რაც, ანუ საზღვრის შავი ხაზები.
აი მინდა დავაკონკრეტო, აი ეს შავი ხაზები, ეგრეთ წოდებული შტანგებივით რომ მოდის, აი ეს არის მთავარი, და არა ფონი რუადებს კიდევ საზღვარს. ფონი უმრავლეს შემთხვევაში არ წყდება, იმიტომ რომ მას სხვა დატვირთვა აქვს, მას მხოლოდ ვიზუალური ეფექტის დატვირთვა აქვს რუკაზე. სადაც გაწყვეტილია ასეთ მყარ ობიექტთან, იქ ავტომატურად იგულისხმება კარტოგრაფიულად, რომ მასზე გადის საზღვარი. ასე რომ ხიდზე ხომ გადის, მაგრამ ხიდის შემდეგ უკვე, ანუ ესე იგი ხიდი დგას დაახლოებით, რომ წარმოვიდგინოთ სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ, ანუ საზღვარი რომ მოდის სამხრეთ-დასავლეთიდან, გამოიარა ხიდი და ჩრდილოეთიდან უკვე აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. დღევანდელ ფაქტიურ მდგომარეობასთან შედარებით, აი ხიდის ჩრდილოეთი კიდიდან უკვე საკმაოდ დიდ ტერიტორიას ჩვენ ვიგებთ. ანუ ჩვენ სასარგებლოა. რა თქმა უნდა, და მაგრამ ხიდი არის აზერბაიჯანის მხარეს, ეს არის აბსოლუტური სიყალბე. ანუ შუაზე გადის. რა თქმა უნდა. ამ 1200-ზე. რა თქმა უნდა, შუაზე გადის. შუაზე გადის. ისევე როგორც სხვა დანარჩენ შემდეგი პერიოდის რუკაზე. დღევანდელი შეთანხმებული სიტუაციით წითელი ხიდი შუაზე გვაქვს გაყოფილი? წითელი ხიდი შეთანხმებული არ არის. ხიდამდე არის შეთანხმებული. ხიდამდე. წითელი ხიდი შეუთანხმებელია. ხიდით შეუთანხმებელია, მაგრამ ფაქტობრივი მდგომარეობით, ანუ ხიდს ორივე მხარე აკონტროლებს, ქართული და აზერბაიჯანული. მაგრამ 38 წლის მიხედვით, აი ხიდის შემდეგი ფაქტობრივი მდგომარეობა უკვე არის აზერბაიჯანელების სასარგებლო. უბრალოდ ანუ ფაქტობრივი მდგომარეობა იმათია, მაგრამ 38 წლის მიხედვით ჩვენია. მაშინ სად არის ის არგუმენტი მოყავთ, რომ ეს რუკა ჩვენთვის წამგებიანია, თუ კი დავით გარეჯზე მომგებიანია, თუ კი წითელ ხიდზე მომგებიანია, მაშინ რატომ წამგებიანია? უმრავლეს შემთხვევაში მომგებიანია. რა თქმა უნდა, არის ადგილები, სადაც წამგებიანია, მაგრამ ეს არც ერთი ადგილი არ არის ასეთი, ასე ვთქვათ, ძნობიერი, სენსიტიური ადგილები, არც ერთი. ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. და ესე იგი, აი თანაც ეს აი დაახლოებით, აი სულ ცოტა 80%, 20%-ია საქართველოს სასარგებლო. და აი 42, 43 წლის რუკები იქ რამდენი ზია. ბატონო, მოგახსენებ. ესე რა შეიძლება, ეს არის ფართობს რომ შევხედოთ, არა ვთქვათ კულტურულ ღირებულებას და 42 წლიდან გამოსულ რუკებზე სამწუხაროდ ჩვენთვის უფრო ასე ვთქვათ არასახარბიელო სიტუაციაა. ფასობის თავზე გარეჯის მონაკვეთში. სხვაგან არის ადგილები, სადაც არის საჩვენოდ და 38-ს რაღაც მომენტებში ემთხება კიდეც, მაგრამ აი ყველაზე ცუდი ის არის, რომ გარეჯის თხემს მიუყვება საზღვარი. აქ კიდევ ერთი პატარა ნიუანსია, რომელიც მინდა ვთქვა და შეიძლება არ იცოდეს საზოგადოება. ამ რუკებზე რატომღაც აი დაახლოებით ჩიჩქიტურის კოშკიდან უდაბნოს მწვერვალამდე საზღვარი არის გაწყვეტილი. ამაზე ჩვენ აი კარტოგრაფ ფილ ასოციაციაში ვიმსჯელეთ, არა მარტო სამსახურში. რომელ რუკებზე? 52. 42, 43 წლის 100,000-იანი მასშტაბის რუკებზე, რაზეც ბატონი მშვენიერაძე ამბობს, რომ აი ეს რუკებია კარგი, მეწავიკითხე მისი პოსტი და იქ წერს, რომ ამ რუკებზე საზღვარი 38 წლის მდგომარეობით არის დატანილიო. არანაირად მინდა საზოგადოებას ხმამაღლა ვუთხრა, არანაირად არ არის 42, 43 წლის 100,000-იანი მასშტაბის რუკებზე 38 წლის მდგომარეობა ასახული. მხოლოდ ზოგან ემთხვევა, მაგრამ არ ემთხვევა გარეჯის მონაკვეთში. საზღვარი არ უნდა გადიოდეს თხემზე. ამას ხმამაღლა ვაცხადებ და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ამ პოზიციას არ დავთმობთ. პირველ რიგში აქ საქართველოში. ანუ ჩვენს, ასე ვთქვათ, თანამოქალაქეებთან კამათში, კამათი იქნება თუ რაც იქნება, ეს არ ვიცი, უკვე ფაქტიურად ომში გადაიზარდათ, რა თქვენ ცხედავთ ეს და ეს არის უპირობოდ ასე. ამის დამტკიცება შეიძლება ნებისმიერი ანალიზით, კარტოგრაფიული ანალიზით, ლოგიკური ანალიზით, როგორც გნებავთ. და მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ბატონ გიორგის, მობძანდით პირდაპირ ეთერში, თუ გნებავთ მან დაასახელოს ტელევიზია, მობძანდეს და გავიაროთ მხოლოდ კარტოგრაფიული საკითხები. ოღონდ ერთი პირობით უკაცრავად, თუ შეიძლება ამას ვიტყვი, შეიძლება გადაუხვიე ცოტა თემას. ჩვენ კარტოგრაფიულ ასოციაციაში ვიმსჯელეთ, რომ ეს ადამიანი და კიდევ რამდენიმე განსაკუთრებით ამ პროფესიას შეურაცხყოფას აყენებენ. და ჩვენ შეიძლება ასოციაციამ, მე კარტოგრაფიული ასოციაციის აქტიური წევრი ვარ და ჩვენ ვართ საერთაშორისო კარტოგრაფიული ასოციაციის წევრები,
ურთიერთობა გვაქვს კარგი, რა თქმა უნდა, საქმიანი მეცნიერული. ჩვენ ასოციაციის სახელით ამათ წინააღმდეგ ვფიქრობთ სარჩელის შეტანას, რომ მათ აეკრძალოთ საჯარო სივრცეში, ასე ვთქვათ, კარტოგრაფიაზე საუბარი და საზოგადოებისთვის თვალში ნაცრის შეტანა. აი ეს მინდა და მეტყვა, უკაცრავად გადავუხდით თემას. და 100,000-ზე კიდევ ხო, ერთს ვიტყვი უკაცრავად, 42 წელს, აი წარმოიდგინეთ, როცა ამლუკების შედგენა დაიწყო. თან ესე იგი, როგორ წარმოგიდგენიათ 38 წლის 500,000-იანი მასშტაბის რუკიდან ვინმეს 5-ჯერ გადიდებულ რუკაზე, ანუ 100,000-ზე საზღვარი გადაეტანა. ეს არის სრული აბსურდი, ამას თანამედროვე ტექნოლოგიის პირობებში ვერავინ მოახერხებს, მით უმეტეს მაშინ. ფაქტობრივად 80 წლის წინ, ხო? ანუ უფრო წრილ მასშტაბიანი რუკიდან მსხვილ მასშტაბიანი რუკის მიღება არ შეუძლებელია. ეს აღიარებული პრაქტიკა აქსიომაა კარტოგრაფიაში. 500,000-იანი და 200,000-იანი მასშტაბის რუკები დგება თავისი პერიოდის, ან წინა პერიოდის, ანუ თავის თანამედროვე 200,000-იანი და 100,000-იანი მასშტაბის რუკებიდან შესაბამისად, ანუ 500,000-იანი 200,000-იდან, 200,000-იანი 100,000-იდან. არავითარ შემთხვევაში პირიქით არ შეიძლება. არავითარ შემთხვევაში საზოგადოებას გაუჩნდება კითხვა, რა საზღვრებია ამ 42-43 წლის რუკებზე მაშინ დატანილი. ეს არის მიწათსარგებლობის საზღვრები. და რა საზღვრები? მაშინ არსებობდა, აი მთელ საბჭოთა პერიოდში, ცალკეული რაიონებისათვის, კოლმეურნეობებისათვის, საბჭოთა მეურნეობებისათვის, ხანდახან სოფლებისათვის, მსხვილ მასშტაბიანი მიწათსარგებლობის რუკები. ეს იყო 100,000-იანი, 200,000-იც იყო, 50,000-იანი, 25,000-იანიც. და ეს მასალები ბევრი დღემდე არის არქივებში. იმ პერიოდის მასალებიც კი იქედან გადაიტანეს საზღვარი. და აი სად არის ლოგიკა? მიწათსარგებლობის საზღვარი ზუსტად აი 21 წელს, როცა გაავლეს ის სამეურნეო საზღვარი, თხემზე გადიოდა. აჰა, და აქედან არის მოსული? აქედან არის, კი ბატონო, ეს ამაზე ჩვენ სერიოზული ანალიზი გვაქვს. აქ ბატონო მშვენიერაძე კიდევ საუბრობს იმაზე, რომ ეს რუკა წამგებიანია კიდევ იმიტომ, რომ ეს არ არის იურიდიული საფუძველი. ანუ თუ ჩვენ უფრო უკან მივდივართ 38 წლამდე, მაშინ მივდივართ 29 წლის შეთანხმებასთან, რომელიც ძალიან წამგებიანია საქართველოს. გასაგებია. რატომ არ არის იურიდიული საფუძველი? აქვე მე მინდა გავიხსენო ისევ მამა კირიონის ინტერვიუდან, მინდა მოვიყვანო მაგალითი, რომ მამა კირიონი საუბრობს ლეგენდაზე და ამბობს, რომ აი იმ რუკას, რომელიც არის 1,500-იანი რუკა 38 წლის, აქვს ლეგენდა, სადაც არის მითითებული, რომ ის არის შედგენილი 37 წლის 200,000-იანი რუკიდან. აი ამ ლეგენდის ამბავი რო გითხრათ და იურდიული საფუძველი რამდენად ეს შეიძლება იყოს და არ იყოს. ماشي დავიწყებ ლეგენდის ამბით თქვენის ნებართვით. ესე ამ წლების განმავლობაში მამა კირიონი ძალიან ბევრ კარტოგრაფიულ მასალას გაეცნო და აი საკმაოდ კარგად ერკვევა და რაზეც მამა კირიონი საუბრობს, ეს არ არის ოღონდ ხელმოწერილი რუკა 500-იანი. ეს არის სხვა 500,000-იანი ტოპოგრაფიული რუკა, რომელსაც ნამდვილად აწერია ეს. აი ხელმოწერილ რუკას, რომელიც კომისიას აქვს, ეს არ აწერია. ლეგენდა. ეს არ აწერია, ქალბატონო მარკა. ესე იგი, ერთი მიზეზი ის არის, რომ ამ რუკის მთლიანი ვერსია ჩვენ არ გვაქვს ნანახი. ეს არის სომხეთიდან, ასე ვთქვათ, მოთხოვნილი ასლი, რომელიც სომხეთის არქივმა გადმოსცა ჩვენს საგარეო საქმეთა სამინისტროს და ეს არის ამიერკავკასიის რუკა, სადაც რაღაც ლაფსუსებია დაშვებული. აი ხა ჩვენ ვაჩვენებთ მაყურებელს ამ რუკას ეთერში. დიახ, აი პირველ რიგში, ესე იგი, ამ რუკას არა აქვს სამხრეთი ნაწილი, ანუ შეწყვეტილია და სავარაუდოდ ეს სამხრეთი ნაწილი რომ ქონდეს, სადაც ლეგენდა ექნება, იქ ეწერება ეს, რომ ეს შედგენილია 200,000-იანი რუკიდან, მაგრამ რა კი არ გვაქვს, ამას ვერ დავინახავთ. რა შეიძლება რუკის სათაურზე მინდა გავამახვილო ყურა და აი აქ ერთ-ერთი ნიუანსია, რომელიც მინდა უცნობად გითხრათ. ეს რუკა პირველ რიგში ის მინდა თქვა, რომ იგივე ორგანიზაციის, ანუ შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის გამომცემლობა 500,000-იანი მასშტაბის და სათაურად აწერია ადმინისტრაციული რუკა. და აი ქვემოთ, აი ჩვენ მაშინვე ეჭვი გაგვიჩნდა, როგორც კი ეს ვნახეთ, რომ აქ დაფარებულია რაღაც და აქ უნდა ეწეროს ამიერკავკასია, ანუ რუსულად ზაკავკაზია. ეს არის
ამიერკავკასიის ადმინისტრაციული რუკა და ახლა ამის ეჭვის საძლიერებს რომ აი აქ სანაოსნო გზა არის წვეტილად, სავარაუდოდ აქ დაფარებულია ფურცელი ან რაღაც. და ისეა გაკეთებული ასე. ისეა გაკეთებული, დიახ. და ასევე ამ რუკას აქვს დასავლეთი ნახევარი, აი ეს ორი ნახევარი მოვიდა ჩვენამდე, მაგრამ არა აქვს სამხრეთი ნაწილი. ის ადგილი, სადაც უნდა იყოს ლეგენდა. სადაც შეიძლება კი ბატონო, ლეგენდა იყოს. თან აი აქ ნახეთ წარწერა კასპიის ყოე. მორე თავისთავად ქვემოთაწერი, ანუ ყველა შემთხვევაში რუკა გრძელდება ქვემოთ. გრძელდება. და მთლიანად მოიცავს სავარაუდოდ სომხეთს და აზერბაიჯანს. და დიდი ალბათობით ამ რუკას ქვემოთ აქვს ლეგენდა, რომელზეც აწერია, თუმცა ეს ალბათობა, მაგრამ დიდი ალბათობით აწერია, რომ ეს არის 1-200,000-იანი 20. კი ბატონო, ეს არის შედგენილი 1-200,000-იანი რუკის საფუძველზე. საიდან აქვს კომისიას ეს რუკა? ესე იგი ერთი კიდევ პარადოქსი კომისიაში როცა მივედით, ის აღმოჩნდა რომ 1938 წლის 5-7 მარტის შეთანხმების დროს ხელმოწერილი რუკის არც ერთი ასლი ქართულ მხარეს არ გააჩნდა. მხოლოდ სამი ამონახაზია, კალკაზე ამონახაზები ამ რუკიდან, რომლებიც შეიძლება ესე დაიკარგოს რუკა? ხელმოწერებიანი. არ ვიცი, ვერ გეტყვით, სამწუხაროდ დღემდე ვერავინ ვერ გაარკვია ეს რუკა იყო საქართველოსი საერთო. ეს არის ლაპარაკი, როდესაც ამერ კავკასიის რესპუბლიკა დაიშალა. ამერკავკასიის ფედერაციული რესპუბლიკა დაიშალა და სამმა სახელმწიფო მოაწერა ხელი ამ რუკებს, ხო? ანუ უნდა იყოს აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო. შესაბამისად, ყველას უნდა ქონოდა თავისი ვარიანტი ამ რუკის, ხო? ჩვენ დამოწმებული ვარიანტი, მაგრამ ჩვენ ეს არა გვაქვს. სამწუხაროდ არ გვაქვს და კიდევ მეორე ჩვენ როცა აზერბაიჯანებს შევხვდით და ეს სომხეთიდან გადმოცემული ასე ვთქვათ ასლის აი ესე იგი ასლი, ანუ ასლის ასლი, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, იგივეა, ქონდა წაღებული, აღმოჩნდა რომ აზერბაიჯანს სხვა ვარიანტი აქვს. აი ესე იგი რაც პარადოქსია. და გაიგივრო ეს აზერბაიჯანელება, ეს არ არის ჩვენ შორის შეთანხმებული რუკაო? კი არის 500-იანი, მაგრამ ესო სომხების რუკაა. აჰა. ანუ აქაც უზუსტობა არის. უზუსტობა, ესე იგი 2019 წლამდე, აი წარმოიდგინეთ ახლა რამდენი წელი გავიდა, 20 წელზე მეტი გავიდა, ხო? 23 წელი, 24 და კომისიამ ზუსტად ისიც არ იცის, აი ეს ხელმოწერილი რუკა, აი ეს 500,000-იანი რეალურად რომელია? ეს პარადოქსია. და აზერბაიჯანულ მხარეს უდებს სხვა. ხო, ხო, აზერბაიჯანულ მხარეს, ოღონდ ჩვენ რაც ვნახეთ, ისიც ასლი ჰქონდა და სპეციალურად გაფერმკრთალებული, ვერც იმაზე ვერ გამოიტანდით დიდ დასკვნას დამერწმუნეთ. ამ დროს აი ასეთი მასალა უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ხელმოწერელია და კიდევ იმ თემას დაუბრუნდები და 200,000-იანი მასშტაბის რუკაზე, რომელიც ამასთან შედარებით არის კარტოგრაფიული შედევრი, ამ რუკაზე ვამბობთ არ ვარგავ. ასევე ბატონი მშვენიერაძე ამბობს ესეთ რამეს, რამაც მე ძალიან გამაკვირვა და თქვენ როგორც კომისიის წევრს მინდა გკითხოთ, რომ 1996 წლის ოქმის მიხედვით, რომელსაც უკლება აწერს ხელს, მხარეები შეთანხმდნენ, რომ საზღვარი გაივლებოდა ქედებზე, მდინარეებზე და ასე შემდეგ. მე აქ მაქვს აი ეს 96 წლის შეთანხმება. ძალიან ყურადღებით წავიკითხე, თუ ეს არის ის სრული რაც აი ეს 19 ივნისის. ხო, აქ ესეთი რაღაცა არ წერია. რა აძლევს ბატონ შენიერაძე სამის თქმის საფუძველს, რომ მხარეები შეთანხმდნენ, რომ საზღვრები გაივლიდა ქედებზე, მდინარეებზე და ასე შემდეგ. არის ამას რამე კომისიას რამე მასალა აქ ამ შეთანხმების პროტოკოლის გარდა, რომელიც არის ეს ნამდვილად არ წერია. აქ არ წერია, კიდევ არის ადმე რამე ესეთი პროტოკოლი, რომელიც ამის იურიდიულ საფუძველს ქმნის. ახლა შეიძლება რომელიმე შეეწეროს, ახლა თლაძუსტად არ მახსოვს, რომ გითხრათ სიმართლე ეს, იმიტომაც არ მახსოვს ეს, ანუ სულ პარადოქსებზე ვსაუბრობ. ჩვენ სამწუხაროდ პროტოკოლების გაცნობა დავიწყეთ 2019 წელს. აი კონკრეტულად მე არის ოქმის საზომი თქვენთვის ეს ნოდარ ხორბალაძე, ბატონმა ნოდარმა და კიდევ რამდენიმე ნამდვილად არ იყო ხელმის საზომი რა. რატო არ იყო ხელმის საზომი? არ ვიცი, ვერ გეტყვით. რამდენჯერ მოვითხოვეთ რომ აი როგორც კომისიის წევრები რაღაცაში გარკვეულიყავით, გვითხრეს რომ თქვენ არ წარმოადგენთ ექსპერტთა ჯგუფს
კი ბატონო, არ წარმოვადგენთ, დღეს უკვე ვართ ექსპერტთა ჯგუფის წევრები 2019 წლიდან. Magram, kibatono ar vart ekspertat jgupis tsevrebi, magram komisiis tsevrebi khom vart, magram miukhedavad amisa shedeks ver miwaqtsiat. Da anu ras vambob, ak atheulobit protokolia da sheidleba qualaferi zustad ar maxsovdes, magram davushvat tseria is sadme. Aris sazgris sakmaot bevri monakveti tu natsili, sadats trial mindorze gadis sazgvari. Am shemtkhovashi ra vknat, movigonot khedi an dinare ეს სულ აღნიშნავს იმას, რომ აუცილებლად გარეჯის თხემზე უნდა გასულიყო ეს საზღვარი. ეს ნამდვილად არ ამართლებს ამ ყველაფერს და ასე ვთქვათ, ეს არ არის ამის ლოგიკური განსაზღვრა. ერთი შეკითხვა, რომელიც ახლა კიდე მედამებადა ამ პროტოკოლებთან დაკავშირებით, აი არის ეს გახდა ხელმისაწვდომი და იცის უკვე მაყურებელმა და საზოგადოებამ, ეს არის 4 აგვისტოს 2006 წლის პროტოკოლი და 31 აგვისტოს 2005 წლის პროტოკოლი. ფაქტი ფაქტად რჩება, რომ აი ამ პროტოკოლების გაფორმების შემდეგ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები გამოჩნდნენ პირველად თხემზე. მანამდე ისინი იქ არ იყვნენ, ხო? მანამდე ისინი იქ ოფიციალურად არიდგნენ. არიდგნენ. ხო, ამის შემდეგ, ანუ აი ეს შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ორი პროტოკოლი, რომელსაც ხელს აწერენ მათ შორის სხვათან ერთად მელაშვილი და ილიჩევა, გახდა საფუძველი იმისი, რომ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები გამოჩნდნენ თხემზე? რა თქმა უნდა, სხვაგვარად გამორიცხულია. აქვე წერს ბატონი მშვენიერაძე, რომ 2009 წლის 20 მაისის 20 მაისს სააკაშვილმა მიაღწია ალიევთან დავით გარეჯის თემაზე შეთანხმებას, რაც დასტურდება 2008 წლის 22-23 დეკემბრის გრიგოლ ვაშაზის ვიზიტით ბაქოში. თუმცა აზერბაიჯანული კომისია ამბობდა, რომ დავალება არ მიუღიათ. ეს ცოტა უცნაურად ჟღერს. თუ არის ამაზე სადმე რამე ნათქვამი? ანუ გამოდის, რომ თუ კი შეთანხმებას მიაღწია ორმა სახელმწიფომ, ეს პროტოკოლში ჩაიწერა და კომისია ამას არ ასრულებს და ამბობს, რომ ჩვენ დავალება არ მიგვიცია, დიპლომატიურ სკანდალთან გვაქვს საქმე. როგორ არის? რამე თქვენ გინახავთ ამ მასალამ? მე არაფერი არ მინახავს ამასთან დაკავშირებით, ეს ვიცი მხოლოდ აი ასე რაღაც ინფორმაციის დონეზე, ან მასმედიიდან, ან თუნდაც ციტყვიერი ინფორმაციის დონეზე. მე არც პრეზიდენტის, არც საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი კომისიაში ხომ არის? რა თქმა უნდა, საგარეო საქმეთა სამინისტრო კურირებს და მისი რამდენიმე წარმომადგენელი. ანუ, როდესაც აზერბაიჯანული მხარე როდესაც ამბობენ, რომ აზერბაიჯანული მხარე აცხადებს, რომ ჩვენ ამასთან დაკავშირებით დავალება არ მიგვიღიაო, კომისიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ამ დროს რას აკეთებს? ესე იგი, აქ ახლა სხვადასხვა ნიუანსია, გარდანვალიკა, ეს რამდენად ოფიციალური იყო ეს შეთანხმება, არ ვიცი. ჩვენ სამწუხაროდ შეიძლება იყოს სიტყვიერი შეთანხმება პრეზიდენტებს შორის და შემდეგ შეიძლება სიტყვიერ შეთანხმებას აქვს იურიდიული ძალა? სიტყვიერ შეთანხმებას წესი და რიგით არა. ბატონო თედო, მაშინ აი მინდა გკითხოთ ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ იმ მასალებით, რაც გამოქვეყნდა და რაც საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, ძალიან დიდ ტერიტორია აქვს საქართველოს დაკარგული. ამ შეთანხმებული აი ამ ორი პროტოკოლით, 2005 და 2006 წლის პროტოკოლით, რო აღარაფერი ვთქვა დავით გარეჯაზე. მე მაინტერესებს კომისიის მუშაობის, საერთოდ ეს საზღვრის შეთანხმების პროცესი როგორია? ანუ საბოლოოდ როდის ხდება ცნობილი, სად გადის საზღვარი? ანუ ეს პატარა-პატარა მონაკვეთები რო თანხდება, ეს უკვე საბოლოოა? არა, საბოლოო არ არის. საზღვარი საბოლოოდ დადგენილად რო ჩაითვალოს, მას სჭირდება კომისიებმა უნდა გაიარონ მთლიანად უკვე შეთანხმებულად საზღვარი, შემდეგ ორივე მხრიდან პირველმა პირებმა ხელი უნდა მოაწერონ, ეს იქნება პრეზიდენტის პრეზიდენტი. ანუ მე რა მინდა გკითხოთ? ესე იგი გამოდის, რომ აი ეს მონაკვეთები, რაც ამ ორი პროტოკოლით შეთანხმდა, შესაძლებელია რომ შესწორება შევიდეს? ეს არ არის საბოლოო, ანუ ჯერ საზღვრები ამ მონაკვეთებზე დამტკიცებული არ არის. დამტკიცებული არ არის. სანამ ბოლომდე არ მოხდება ყველა მონაკვეთის შეთანხმება, ოქრანა შორის საზღვარი დამტკიცებული არ არის. ეხლა რა რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ ეს ორი პროტოკოლი,
ასე ვთქვათ, უკან გამოწვევა მოხდეს. გასაგებია, მე შემიძლია მოგახსენოთ, აი ვთქვათ, პროფესიულ რესურსზე, გნებავთ სამართლებრივი კუთხით. თუ ეს უკვე ცდება კარტოგრაფიას და ცდება. ხო, კარტოგრაფია არ არის, რა თქმა უნდა. აქ ამიტომ არის საჭირო სხვადასხვა პროფესიის ადამიანების, ასე ვთქვათ, შეთანხმებული მუშაობა. ახლა მე დარწმუნებული ვარ, ახლა ზოგს ვიცნობ და ვისაც არ ვიცნობ ისედაც, რომ ასე ვთქვათ, კარგი და ძლიერი დიპლომატები ყავს საქართველოს რა, იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროს სახით. შემდეგ ასევე ყავს კარგი კარტოგრაფები, საკუთარ თავზე არაფერს ვიტყვი, აი ზოგადად ვამბობ, ასევე კარგი იურისტები, ანუ რა თქმა უნდა ისტორიკოსები და შემდეგ ვინც არის საჭირო. და ანუ ჩვენ შეგვიძლია სამართლებრივად დოკუმენტებზე დაყრდნობით, არგუმენტირებულად ჩვენს მეზობელს, ასე ვთქვათ, წარუდგინოთ ჩვენი მაინც და მაინც პრეტენზია არა, ანუ რაღაც შეთავაზება, რა თქმა უნდა, აქ პოლიტიკური ნაწილი ჩაერთვება შემდეგ, იმიტომ რომ სხვაგვარად გამორიცხულია ჩვენ ახლა, რაც არ უნდა ვთქვათ, რომ აი აქ პოლიტიკა ზოგი ძახის არის შუაში, ზოგი ძახის არ არის შუაში. საზღვარი არის გეოპოლიტიკური ელემენტი, მოგეხსენებათ. და გეოპოლიტიკა როგორ წარმოგიდგენიათ პოლიტიკის გარეშე, ხა სიტყვიდანაც გამომდინარეობს, ხო, რაღაც საზღვარი და ტერიტორია პოლიტიკას როგორ არ ეხება და რა თქმა უნდა პოლიტიკური გადაწყვეტილებებია უმნიშვნელოვანესი და საბოლოო. მაგრამ ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებამდე აი ძალიან მყარი არგუმენტირებული მსჯელობა და მიდგომებია საჭირო, რაც ადვილი არ იქნება ნამდვილად. მაგრამ გვაქვს, მაგრამ ეს შესაძლებელია, რესურსი არის. თეორიულად უკვე არის და აი პრაქტიკულადაც რაღაც ნაბიჯები იქნება. იქნება გადადგმული, დარწმუნებული ვარ ამაში. ბატონო, თქო, მე მინდა კიდევ ვკითხოთ აი ესეთი რაღაცა. ბატონი ივერი მელაშვილი 2019 წლამდე იყო კომისიის წევრი. თქვენ ერთად მუშაობდით. დიახ. დიახ. როგორი იყო ეს სამუშაო პროცესი? ანუ რისი თქმა მინდა, იცით, პრეტენზიები ამ კომისიის მიმართ გაჩნდა დიდი ხნით ადრე. 2011 წელს მაგალითად, როდესაც ბატონ ჯანსუღ კეკელიამ პროტესტის ნიშნად დატოვა და ინტერვიუც მისცა გაზეთ კვირის პალიტრას, სადაც საკმაოდ სერიოზულ ბრალდებებზე საუბრობს ბატონ ჯანსუღი, სამწუხაროდ ის შემდგომში გარდაიცვალა და უკვე აღარ ხერხდება მის დადგენა და თქვათ რაღაცა მიცემა ამისთვის მსვლელობის. მაგრამ აი როგორი იყო ეს მუშაობა კომისიის წევრები, თქვენ იყავით ახალი წევრი და იყო ძველი წევრები, რომელთა მიმართაც იყო პრეტენზიები. ჩვენ დიდი სამუშაო ჩავატარეთ, მაგრამ სამწუხაროდ ეს კომისიის, ასე ვთქვათ, წიაღში ვერ მოხდა იმდენად. ანუ ჩვენ შორის ბევრი კამათი იყო. ანუ გულისხმობ, ახლა ხარეები არ ვიყავით, ერთი კომისიის წევრები ვიყავით, მაგრამ აი ვთქვათ ბატონ უთანხმოებები იყო. იყო უთანხმოებები. სერიოზული უთანხმოებები, რა თქმა უნდა, გულისხმობ საქმიან უთანხმოებას. და აი კატეგორიულად განსხვავებული მოსაზრებები გვქონდა და ერთმანეთს არ ვეთანხმებოდა. ეს შეკითხვა ხა მე მესმის, რომ თქვენს კომპეტენციას ცდება და კარტოგრაფიასაც ცდება, მაგრამ როდესაც აი ქრონოლოგიურად გადავავლებთ თვალს, მაგალითად იგივე მამა კირიონის პირველი ინტერვიუ შალვა რამიშვილთან 2012 წელს არის ჩაწერილი, სადაც მამა კირიონი ძალიან ღიად, ძალიან დეტალურად საუბრობს იმ პრობლემებზე, რაც დავით გარეჯის მონაკვეთზე არსებობს. ანუ ეს პრობლემა იდგა, ხო? ამას კიდევ თუ დავუმატებთ აი რაც წეღან მახსენე ბატონი ჯანსუღ კეკელიას ინტერვიუს, სადაც ის ამბობს, რომ სომხურ მხარეს ჰქონდა ის მასალები, რაც არ უნდა ქონოდა, ოქსერუასლებიო და ეს ძალიან სერიოზული ბრალდება. მე მაინტერესებს, როგორ მოხდა ისე, რომ ამ საკითხებით დაინტერესდა გამოძიება არა მაშინ, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, არამედ 20-20 წლის აგვისტოში, თუ როცა მიმართა თავდაცვის სამინისტრომ პროკურატურას, ხო? მანამდე რატომ არც ერთმა უწყებამ არ მიმართა? აი ეს არის საინტერესო, ეს ერთი. მეორეც ერთი, ძალიან ბევრ რაღაცაზე ეხლაც არ არის, ვთქვათ, პროკურატურიდან დაინტერესება. ესეც საკითხავია, ანუ იგივე ის თემა, რომ რა მოხდა იმ 2006-2007 წლებში სააკაშვილის მთავრობის პერიოდში, ანუ რა მოხდა, აჩუქეს ეს მონაკვეთი, გაყიდეს,
გაცვალეს თუ რა მოხდა ამ პროტოკოლებს რა დაედო საფუძვლად. ხა 5 წლის ბავშვი ცხოხდება რომ ამ პროტოკოლების ინიციატორი ვერც მელაშვილი და ვერც ილიჩოვა ვერ იქნებოდა, ხო? ანუ აი ამ საკითხებზე პროკურატურა დღემდე არ მსჯელობს, თუმცა ჩემი აზრით უნდა დაეწყო მსჯელობა ჯერ კიდევ როცა შეიცვალა ხელისუფლება, ხო? 2013-ში უნდა დაეწყო, 2014-ში უნდა დაეწყო, მაგრამ 7 წელი გავიდა. Და კიდევ არ არის ამ შეკითხებზე პასუხი, არა და ეს შეკითხვები საზოგადოებაში არის. რატომ გაიწელა ეს პროცესი ამდენი წელი? აი ეს არის საინტერესო. ამ შეკითხებზე პასუხის გაცემა მოუწევთ ხელისუფლების წარმომადგენლებს აუცილებლად, იმიტომ რომ ეს თემა აფეთქდება. ეს ხო არ არის რაღაცა სადღაც სკვერში ბორდიურების ტენდერის ჩაწყობის თემა, ხო? ლაპარაკი არის ქართულ მიწაზე და ქართულ სიწმინდეებზე. ეს თემა ესე არ გაჩერდება. ამიტომ მე ვფიქრობ ამ შეკითხებზე პასუხის გაცემა მოუწევთ. დიახ, მე მოგახსენებთ რაც ვიცი. რა თქმა უნდა ეს ჩემს კომპეტენციას და პროფესიას ცდება, მაგრამ აი ჩემი აზრით უბრალოდ დარწმუნებული ვარ ამაში. ეს ძალიან აქტიურად მიდიოდა ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის პერიოდში. შემდეგ რატომღაც შეჩერდა, აი რატომ შეჩერდა, მე ამაზე პასუხი არ მაქვს ნამდვილად. მაგრამ როგორც კი ბატონი ირაკლი დაბრუნდა პოლიტიკაში, ახლა ამას ვიღაც ვიცი რომ აი რაღაც ასე ვთქვათ ხოტბად ჩამიტვლის მინისტრის წინაშე, მაგრამ დამერწმუნეთ რომ მე ასე ვთქვათ სრულიად გულწრფელი ვარ. სხვაგვარად არ შემიძლია ვიყო. როდესაც ეს ადამიანი დაბრუნდა პოლიტიკას დავანებოთ თავი, თავდაცვის მინისტრად როცა მოვიდა, ეს საქმე ასე ვთქვათ თავიდან განახლდა. და უკვე დაიწყო ეს შედეგები, რაც იცის საზოგადოებამდე. მანამდე აი ასე ვთქვათ ჩვენამდე პერიოდს რაც შეეხება. მე ვიცი ეს ამბები ოღონდ, ვიცი ბატონ ჯანოს მონაყოლიდან და ვიცი ბატონ ჯანოს ინტერვიუებიდან, რომ ის ძალიან უკმაყოფილო იყო, ძალიან შეწუხებული იყო. ამაზე ღია და აცხადებდა პროტესტს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ასე ვთქვათ ვერ მიაწერა. აი მანდ მიჩდება მე კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც აი ნუ ალბათ ამას ქვეყნის პირველი პირები და ვთქვათ მინისტრები თუ გასცემენ პასუხს დღესაც, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ჩემი შეთავაზების მიუხედავად მე ისინი ინტერვიუს არ მომცემენ, მაგრამ აი ეს არის საინტერესო. ნახეთ 2011 წელს ბატონი ჯანსუღ კეკელია ამბობს რომ კომისიაში ხდება ცუდი რაღაც, პირდაპირ ამბობს, ღიად და პირდაპირ ამბობს რომ კომისიაში ხდება ცუდი რაღაცები, ხო? ვიცით რომ ამ დავით გარეჯში მესაზღვრეებით განან არუშვებენ ქართველ მომლოცველებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ აქ უკვე გასაგები ხდება რომ საკითხი გასცდა კარტოგრაფიას, გასცდა კომისიის კომპეტენციას და უნდა ჩაერთოს დიპლომატიური სამსახური. 7 წლი თუ 8 წლის განმავლობაში სად არის დიპლომატიური სამსახურის ნამუშევარი? აი ეს შეკითხვა არის ძალიან აქტუალური. რა გააკეთა ქართულმა დიპლომატიურმა სამსახურმა, რა შედეგი მივიღეთ? რითი ჩაერთო, რა ნაბიჯები გადადგა? ჩვენ გვაქვს მხოლოდ აი ეს 2019 წლის პროტოკოლი, რომლის მიხედვითაც აღმოჩნდა, რომ თურმე ქართულ მხარეს არ დაუყენებია დავით გარეჯის მონაკვეთის საკითხი. ერთი არა გააკეთა წინა ხელისუფლებამ, მეორეა ამ ხელისუფლებამ რითი გამოასწორა ის შეცდომები, ან ეცადა და ვერ გამოასწორა და ან თუ არ ეცადა, ამაზე ხომ ჩვენ არაფერი არ ვიცით. აი ჩემთვის სულ ასე ვთქვათ თითოეულ ადამიანი იყო ხელისუფლების წარმომადგენელი, ვინც ასე ვთქვათ ჩვენ ან მოგვისმინა, ან ხარში დაგვიდგა და ასე შემდეგ. სხვებზე ასე ვთქვათ ვერც ის ვიტყვი და ვერც არას, ვერც რაიმეს დავაბრალებ და პირიქით ვერც შევაკებ. და ეს ადამიანები კიდეც მოგახსენეთ, ეს იყო თავიდან ბატონი ირაკლი ალასანია, შემდეგ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი, ბატონი მინდია ჯანელიძე თავისი ასე ვთქვათ სამსახურით და აი ასე ერთად. როდის არის მორიგი შეხვედრა დაგეკვილი აზერბაიჯანში? მორიგი შეხვედრა ქალბატონო მარიკა აქამდეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ აი ამ ცნობილმა ასე ვთქვათ პანდემიურმა სიტუაციამ შეუშალა ხელი. დიახ, დიახ. არსებობს კომუნიკაცია ამ ასე ვთქვათ საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის და ასე აი რაღაც სამუშაოები დაიგეგმება, შეხვედრაც დაიგეგმება, მაგრამ ალბათ პანდემია რომ დასრულდება, ან ასე ვთქვათ უკან რომ დაიხევს შემდეგ. შემდეგ. ხო, ამასთან დაკავშირებით ალბათ ეს გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი. ბატონო ცედო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის.
მაყურებელს ვემშვიდობები, შეგახსენებთ თქვენ უყურებდით გადაცემა დიალოგს. ნახვამდის.